მოგესალმებით ყველას. მადლობთ მოახსენებს სტუდიაში მოწვევისას და სიტყვას გადავცემ გადაცემა ელექტორატის ავტორსა და წამყვანს ბატონ ვასილ მამულაშვილს. მადლობთ გიორგი. ძირფას მეგობრებო, მოგესალმებით. ჩვენი გადაცემა შემდგომი ელექტორატისა გრძელდება და შემთხვევითი არ არის, რომ დღეს გიორგი მოვიწვიეთ ჩვენ სტუდიაში. ჩვენ როგორც იცით, წინა წელი დავასრულეთ ჩვენი გადაცემები, დავიწყეთ 21 საუკუნე და სხვადასხვა ვიფიქრე, რითი დამეწყო ეს გადაცემები და სწორედ იმითი უნდა დამეწყო, აი რითაც იწყება 21 საუკუნე. ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ბავშვობა. კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ყველა მომავლისათვის და მომავალში, აი სწორედ ეს ბავშვები შეგვაფასებენ, მისი თანატოლები შეგვაფასებენ, რას გავაკეთებთ, ან რას არ გავაკეთებთ მომავლისათვის. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი მაია გოგიჩაშვილი ქარელის რაიონიდან სამოქალაქო აქტების ჩამწერი ბიუროს, ასე ვთქვია რა, სამოქალაქო აქტების რეგისტრაციის გაყოფილების გამგე. ქალბატონი მაია, ასე რომ ჩვენი გადაცემა უნდა გავაგრძელოთ რა გიორგი? გავაგრძელოთ გადაცემა. რა კი ჩვენი სპეციფიკა და თქვენი სამსახურისა, მაია, მე ერთი რამ მინდა გთხოვოთ. რაგი ბავშვებს, ოჯახს და მომავალს ეხება, უპირველესად მინდა გთხოვოთ, წარმოგვიდგინოთ სტატისტიკა იმისა, აი რა ვითარება თქვენს რაიონში, ქარელის რაიონში, აი ამ თვალსაზრისით და მე შეგვიძლია მოვახსენებთ ჩემს. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. დაგვიანებით, მაგრამ მაინც მიულოცავ რაიონისა და რეგიონის მოსახლეობას, ახალ საუკუნეს, ახალ წელს, ახალ ათასწლეულს, უსურვებ მშვიდობას, წინსვლას, წარმატებებს და იმედების გამართლებას. ახლა რაც შეეხება სტატისტიკურ მონაცემებს. სტატისტიკა, როგორც საერთოდ რესპუბლიკის მასშტაბით, ისე ჩვენი რაიონის მასშტაბით, არც თუ მთლად სახარბიელოა. ეს ყველასათვის ცნობილი, არავისთვის დასამალი არაა, რომ იკლო დაბადებების რიცხვა, იკლო ქორწინებების რიცხვა, იმატა გარდაცვალების რიცხვა, მაგრამ ეს უბრალოდ რეგისტრაციის რიცხვა და არა თვითონ ფაქტმა. დაბადებისა და ქორწინებების კლება გამოწვეულია ალბათ დღევანდელი სოციალური მდგომარეობით. ჯერ ციფრი თუ შეიძლება გითხრათ ეს რაოდენობა როგორი არის? კი ბატონო, შარშანდელთან შედარებით წელს 87 ერთეულით იკლო დაბადების რიცხვა, 2000 წელს 99 წელთან შედარებით და 19 ერთეულით ქორწინების რიცხვა. ეს საკმაოდ დიდი ციფრი არა მე? კი, თუ ვიდრე თქვენ გააგრძელებდნენ თქვენს საუბარს, მე მინდა რესპუბლიკური მაჩვენებელიც გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ ამის ნებას მომცემთ და რა ვითარება ამ თვალსაზრისით რესპუბლიკაში. ეს არის მაჩვენებელი სტატისტიკური, რომელიც შესწავლილი არის საინფორმაციო სამსახურების მიერ და აი ასეთი არის ეს ციფრი. 1997 ეს არ არის შორი წელი ამ თვალსაზრისით. 97 წლის 1 იანვრის მონაცემებით 15-59 წლის ასაკობრივ ჯგუფში მამაკაცთა რაოდენობა შემცირდა 314,000-ით, ხოლო ქალებისა 306,000-ით, ეს 600,000-ზე მეტია საერთოდ. ამავე ასაკობრივ ჯგუფში ქორწინებაში მყოფ მამაკაცთა რაოდენობა შემცირდა 204,000-ით, ქალებისა 129,000-ით. საქართველოში 1990-96 წლებში ქორწინების აბსოლუტური რაოდენობა 47,7%-ით შემცირდა. ეს თითქოს ციფრებია უბრალოდ, რომელსაც ჩვენ მკითხულობთ ფურცელზეა დაწერილი, მაგრამ ამ ციფრების უკან უზარმაზარი რამ დგას. დგას ის მართლაც კატასტროფული სულა, უკუსულა, ასე ვთქვათ, ჩვენი მომავლისა და მინდა რომ სწორედ ამაზე ვისაუბროთ, ქალბატონო მაია. თქვენი აზრით რა არის მიზეზი, რა იწვევს ამას? დაესმინა ჩვენს მაყურებლებს უთხრა და იქნებ მართაც მიიღოთ მონაწილეობა ამ საკითხის ახსნაში. კი ბატონო, მიზეზი ერთი არაა, მიზეზი რამოდენიმე ასეული და რამოდენიმე ათასეულია. წვრილმანების დაკონკრეტებას ჩვენ აქ ვერ შეუდგებით, ამისთვის არც საერთო რობროყოფა და მოსაწყენიც იქნება მაყურებლისათვის, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ პირველი, რამაც ხელი შეუშალა დღევანდელ პირობებში დაბადებისა და ქორწინების ზრდას, ეს არის სოციალური და ეკონომიური პირობები. შეიძლება თქვენ მითხრათ, რომ უმძიმესი პირობები ქონია საქართველოს, ამაზე ძნელი, ამაზე რთული, ეს ჩვენი ისტორიიდან ჩანს ყველაფერი, მაგრამ ხალხი მაინც მრავლდებოდა, მაინც ქორწინდებოდნენ.
ოჯახები მაინც იქმნებოდნენ, მაგრამ ჩემი აზრით და ეს ჩემი სუბიექტური აზრია, დღევანდელ პირობებში ცხოვრების განვითარების დონე გაცილებით მაღლა დგას, ვიდრე დაუშვათ მე-16-მე-17 საუკუნეში. მაშინ თუ გამრავლებისა და ქორწინებისათვის საჭირო იყო მხოლოდ საარსებო მინიმუმების შესრულება, დღესთვის უკვე ჩვენს მოსახლეობას აღარ აკმაყოფილებს. დღეისათვის დღის ეზრიში გვაქვს განათლების მიღება, შვილების აღზრდა, გაზრდა, ოჯახის უზრუნველყოფა, მატერიალური უზრუნველყოფა, ეკონომიური, სულიერი უზრუნველყოფა ცხოვრების და აი ყოველივე ამ პირობების უქონლობა მე ასე მგონია ხელს უშლის საზოგადოების შემდგომ განვითარებას. პლუს ამას დაემატა ჩვენი ახალგაზრდების ინდიფერენტულობა. ეს ინდიფერენტულობა გამოიხატა იმაში, რომ ოჯახების შექმნა უკვე მიზნად აღარ ისახავს ოჯახის შექმნას. ეს არის რაღაცა სოციალური აფეთქებასავით არის, იცით? აი საქორწინო ასაკი ჩამოვიდა დაბლა და იმ ასაკში, როდესაც უნდა შეიქმნას ოჯახი და როდესაც მოქალაქე უკვე ზრუნვას იწყებს ოჯახზე, შვილებზე, აი იმ პერიოდში ქორწინებების რიცხვმა იკლო. მაგრამ იმატა იმ ასაკში, სადაც ბავშვი ჯერ მოზარდი თაობა მზად არ არის იმისათვის, რომ მან ოჯახი შექმნას. გეღებავი დამაში ქალბატონო მაია და მინდა რომ აი ჩვენ სოციალურ პრობლემებზე ვლაპარაკობდით, სოციალურ პრობლემებზე. შეგვიძლია რა თქმა უნდა დაგეთანხმოთ იმაში, რომ მოთხოვნილება სხვა არის დღეს, იმიტომ რომ ახალგაზრდობის დამოკიდებულება ცხოვრებისადმი სხვა, ვიდრე დაუშვათ იმ საუკუნეებში იყო, როდესაც თქვათ 9 შვილი ყავდა დედას, არა? აი 9 ძმა ხილხეულიძე რომ ყავდა, რომელებიც ყველა ერთად გაგზავნა ომში იმისათვის, რომ თავისი ქვეყანა გადაერჩინა. რომ თქვათ იქ 9 წყვილი შეიძლებოდა ქალამანი ჩაეცვა და კმაყოფილი ყოფილიყო, მაგრამ დღეს ალბათ ამას ვერ გააკეთებს, ამას სჭირდება სხვა რამ. მაგრამ ამის და მიუხედავად ხომ მაინც ქონდა იმ შესაბამისი მოთხოვნილების მიუხედავად სურვილი იმისა, რომ ყოლოდა ბევრი შვილი და შესაბამისად ყოლოდა ბევრი შვილი. მე აი ხლა იმ სოციალურ საკითხებზე როდესაც ვლაპარაკობ. უპირველესად და ყოველთვის აქ დგას ერთი მეტად ძალზე მნიშვნელოვანი პრობლემა და რომ არ გავიმეოროთ ახლა ეს პრობლემა. არა, ჩემო გიორგი, არ შეიძლება რომ ვთქვათ, რაზეც ლაპარაკია შუქზე. ელექტროენერგიაზე. ეს აღარ არის უბრალოდ წმინდად ასეთი მატერიალური ნაწილი ჩვენი ცხოვრებისა, ეს უკვე პოლიტიკად და იდეოლოგიად იქცა. ახლა მე მახსენდება უბრალოდ იმის ექსკურსის გაკეთება, რომ აი ის კაცი ვინც იყო დაუშვათ, ვინც რომელმაც პროლეტარიატის ბელადად წარმოადგინა თავისი თავი, ვინც არ უნდა ყოფილიყო და ის იყო, ვინც უნდა ყოფილიყო სინამდვილეში, თავისი იმ სახელმწიფოს, იმ უნიტარული სახელმწიფოს მშენებლობა დაიწყო იმ პროგრამით, რომელსაც ერქვა ენერგეტიკა რა, ის პოლიტიკის დონეზე დააყენა და ასე გააკეთა. ესე იგი, ყველა ქვეყანას, როგორცაც ჩანს, ყველა ქვეყანას, მათ შორის საქართველოსაც, სწორედ აი ამ პრობლემით უნდა დაეწყო ალბათ თავის ჩვენი სახელმწიფოს განვითარება და მშენებლობა. იმიტომ რომ აი დღეს როგორც უყურებთ ჩვენ, აი რაღაც საშინელი პროცესი, ეხლა რა კი ოჯახს ეხება, მოდი ასე პირდაპირ ვთქვა. ეს ყველა ტვირთი უშუქობისა აწევს ქალებს, არა? ქალებს აწევს და ბავშვებს და ბავშვებს აწევს შემდგომ გეტყვით. ეხლა რა ხდება, იცით? ესე იგი, არ არის ვიცით, რომ არის კრიზისი. ეხლა ეს ყველასათვის გასაგებია, მაგრამ რაღაც უცნაური მოიგონეს, ეხლა უცნაური გამხდება. ჯერ ერთი ცენტრი და პერიფერია არასოდეს არ უნდა დაუპირისპიროთ ერთმანეთს. მე ვლაპარაკობ თბილისზე. ესე იგი, თბილისზე მაღალ განვითარებული და მაღალი მოთხოვნილების ხალხი არ ცხოვრობს, ხოლო პერიფერიაში შედარებით ნაკლები მოთხოვნილების მქონე. ამ დროს, როდესაც გამრავლებაც და ეროვნული ასეთი თვითშეგნების ეს განვითარება და ეს დონე სწორედ პერიფერიიდან ხდება ეროვნული გამრავლება. მე ამას ხაზგასმით ვამბობ და მე მგონი ეს ასეც არის. ამიტომ პერიფერიებში ხდება ასე. მთელი დღის განმავლობაში რა თქმა უნდა არც აღამოს ელექტროენერგია არ არის და ღამის 3 საათიდან თუ 2 საათიდან ელექტროენერგია მოვა და დილის 6-7 საათამდე, ესე იგი ქალი ფეხზე უნდა წამოხდეს, იდგეს მთელი ღამე ფეხზე და აკეთოს ის საქმე, რაც ვერ გააკეთა დღის საათებში. ეხლა თქვენ კაი ხალხო, თუ გამრავლებას ლაპარაკი უბრალოდ თხოვდა დაიძინოს იმან, ყველაფერს თავი დავარებოთ. ესე იგი მთელი ღამე ფეხზე უნდა იყოს ეს და მე ვიტყოდი, ეს არ არის უბრალო ამბავი და არც სახუმაროდ არც შეიძლება ვთქვათ, როგორც ეხლა დღეს მე საუბრობ, ეს უბრალოდ ქალთა გენოციდს უფრო გავს ვიდრე სხვა რამის. მე ამას მინახავს გავუსვა. ეს არის ქალთა წამების გარკვეულ გარკვეული პროცესი. და რომ ვლაპარაკობთ, რომ ქალებმა უნდა შექმნან, სწორედ ქალებმა უნდა მოვავლინოს ქვეყანაზე სწორედ ის თაობა, აი ესეთი ლამაზი ბიჭები როგორც გიორგია და ესეთი ლამაზი გოგონები, რომლებიც ახლა იქიდან ჩვენ რა გვიყურებენ, შეიძლება არც გვიყურებენ, უბრალოდ სხვა რამით და სხვა არხით ერთობიან, იმდათი სხვა არ გასართობი. დღეს
სწორედ ქალზე დამოკიდებული. და კიდევ ერთი რამ. არ ვიცი ახლა მე მეჩვენება თუ არა, მაია თუ მე დაბეთანხმები ამაში. ესე იგი ბავშვებს რომ უყურებ მეთქი, ახლა შეიძლება ეს ნახევრად ხუმრობაც იყოს, მაგრამ ბავშვებს რომ უყურებ, რაღაც დიდი თვალები აქვს ამ ბავშვებს, ესე იგი ამ თაობას მეთქი, როცა ჩდება. ესე იგი ღამის, სულ ღამია ეს ბავშვი და უფართოვდება, რაღაც მხედველობა, რაღაც განსაკუთრებული ისეთი. ესე იგი ხომ და გადავარჩინოთ ეს ბავშვი. ხომ და ვიხსნათ. ჩვენ ესენი მოგთხოვენ პასუხს. მოვადრო და დავდგეთ პასუხისმგებლობის წინაშე მათი. ეხლა კი იმის შესახებ, მაია რაზეც ჩვენ ვაგრძელებით. აი ეროვნულ თვითშეგნებაზე. ეროვნულ თვითშეგნებაზე. რა თქმა უნდა, ეროვნული თვითშეგნება სამწუხაროდ ჩვენს წინაპრებს უფრო მაღალი ქონდათ ვიდრე ჩვენ. აი თუნდაც ის საკითხი, რომ დღეს დადგა ეროვნების პრობლემა და ძალიან დიდი ხმაური გამოიწვია ამ საკითხმა პარლამენტში, დიდი ხმაური გამოიწვია საზოგადოებაში. და მე უბრალოდ რა მინდა, იცით, ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, შეიძლება ეს არც იყოს ამ წუთას სალაპარაკო თემა, მაგრამ ეროვნების ჩაწერა და უშუალოდ პირადობის მოწმობა იქნება ეს თუ დაბადების მოწმობაში არნიშნავს ეროვნულობას. შეიძლება იყოს ქართველი ადამიანი ეროვნებით, მაგრამ არ იყო მამულიშვილი, არ იყო ერისშვილი. პირველად უნდა იყოს მამულიშვილობა, პირველად უნდა იყოს ერისკაცობა და მერე უნდა იყოს ეროვნება. ხომ ასეა რა? ძალიან ბევრი არაქართველი ყოფილან, ვინც საქართველოს ძალიან ბევრი რამე გაუკეთეს და ძალიან ბევრი ქართველები ყოფილან, ვინც საქართველოს დაღუპვამდე მიიყვანეს. ჩვენი მომავალი თაობა უნდა აღზარდოთ ისე ჩვენ რომ ისინი ჩამოყალიბდნენ ერისკაცებად, ერისბურჯებად. პირველი ეს არის. აი ეს კი ძალიან კარგია რომ გაიღო ახლა საზღვრები. ძალიან კარგია რომ ჩვენ ვხედავთ იქ რა ხდება, მაგრამ აი ეს ბრმად მიღებული ყველაფერი რაც ჩვენ მივიღეთ უცხოეთიდან, მე ასე მგონია რომ ეს დაღუპავს ჩვენს ეროვნულობას და დაღუპავს ჩვენს ქართველობას. რა თქმა უნდა მივიღოთ რაც კარგია, უნდა მივიღოთ რაც მისაღებია, მაგრამ ხომ უნდა შევინარჩუნოთ აი ის ჩვენი ქართული რაც ჩვენ გვაქვს. აი მე ძალიან გული მდგება, რომ თუნდაც აი დღევანდელ პირობებში, აი ეს მეტყველებაში დაიმკვიდრა ადგილი უცხო სიტყვებმა ისეთმა, რომელსაც საერთოდ ვერავინ ვერ იგებს რას ნიშნავს ეს სიტყვა და მშვენიერი ქართული შესატყვისი აქვს და შეგვიძლია ვილაპარაკოთ ქართულად. აი ეს ინგლისური მანია, უბრალოდ მანია რომ უნდა იცოდე ინგლისური, უნდა იცოდე გერმანული და ამ დროს ჩვენმა თაობამ არ იცის ქართული. აი ეს ტელევიზიიდან, რადიოდან, გაზეთებიდან იფრქვევა ის უხამსი გამოთქმები, რომელსაც ჩვენ წინაპარი არ იკადრებდა იმას, რომ საზოგადოებაში ესე გადრებინა. ეს არის ყველაფერი ბრმა გადმოღება, უცხოეთიდან ბრმა გადმოღება ყველაფრის. ამიტომ მე ძალიან მინდა, ძალიან სურს, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენი მომავალი თაობა აღიზარდოს ერისკაცებად. იყოს ეროვნული თვითშეგნება მაღალი, წავიდნენ საზღვარგარეთ სასწავლებლად, იცოდნენ ყველაფერი კარგი. ჩვენი წინაპრები მიდიოდნენ, თერგდალეულები იყვნენ. მიდიოდნენ იმის გულისთვის, რომ უფრო მეტი განათლება მიიღოთ, მაგრამ არა იმიტომ, რომ პირადი ცხოვრება მოეწყოთ პირველ რიგში, არამედ იმიტომ, რომ საქართველო გაეძლიერებინათ. აი თუ კი ჩვენს მომავალ თაობას, ჩვენს აი ამ ბავშვებს აუზრდით ამ შეგნებით, რომ მათ თავიანთი ძალა, თავიანთი ენერგია, თავიანთი გამოცდილება მოახმარონ საქართველოს და თავიანთი ინტერესები შედარებით უკან დააყენონ, ვიდრე ერის ინტერესები, მე მგონი აი უკეთესი მომავალი გვექნება. აი დღევანდელ ცხოვრებაშიც, აი დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება იქნება, დღევანდელი ჩვენი მთავრობა იქნება, ჩვენ ვიქნებით თუ ვინ იქნება. თუ კი ჩვენ უფრო მეტს ვიზრუნებთ იმაზე, რომ ჩვენი წასვლის შემდეგ არავინ თქვას, რომ ცემა გვმართებს გამზრდელისაო რა და ჩვენ დავტოვოთ ისეთი კვალი, რომ აი ყველამ თითო რაღაცა გავაკეთოთ, თუნდაც ჩვენი რაიონისთვის, თუნდაც ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი საქართველოსთვის, ჩვენი რეგიონისთვის, მე მგონი საქართველო ამით გადარჩება. მე მგონი საზონი ამაში ჩემი აზრით არა მხოლოდ ალბათ ჩემი აზრით უნდა იყოს ბავშვებისადმი დამოკიდებული. აქ მეორე აზრი ალბათ არ უნდა იყოს, თუ შეიძლება არსებობდეს ასეთი. იმიტომ რომ აი მე წეღანას თქვი, ყველაფერს ესენი შეგვიფასებენ. თავიანთი ცხოვრებით, თავიანთი არსებობით, რასაც გაუკეთებთ ახლა, რასაც უქმნით. აი ესე შეხედავენ ჩვენს არსებობაზე. ამის მიხედვით ვიქნებით მათ ისეთები იქნებიან, როგორც ჩვენ გავზრდით მათ. ასე იქნება. ასეთები იქნება. აი ის რაც ახლა ილიასის მქონდა მე ნიშნული ან დამონიშნული იმას თუ სწორად თქვი. აჰა მამულო გაგიზარდე იმისთვის შვილი, სიცოცხლე მივეც რომ შეეძლო შენთვის სიკვდილი. ესე იგი ეს მთელი პროგრამაა რა. აი ეს პროგრამა, ესე იგი ეს არის არსებობის პროგრამა, ეს არის სიცოცხლის პროგრამა, ეს არის მოვალეობის პროგრამა. აი თქვენ სწორად ვწერთ. ესე იგი მოვალეობის შეგნება, ეროვნულობის შეგნება უნდა გააჩნდეს კიდევაც ადამიანს. ეხლა შეიძლება ადამიანი გაღიზიანდეს, როცა ამას ვლაპარაკობთ.
გაღიზიანებთ იმის როცა ვეთქვით მაგათ რომ პაპას ამ ბაბოს 15-14 შვილი ყავდა და ეს და ამის გამო ეს და ამბობს დღეს იცით როგორ მარტა იცით როგორ ჭირს თუნდაც ერთი ბავშვი სკოლაში მეყონა სწავლა გასაგები ერთი ყავდეს და კარგი ყავდეს ჯობია ვიდრე 10 ყავდეს და ცუდი ყავდეს ეგეც მაგრამ შორსაც ხოლმე გავიხედოთ იმისათვის რომ ახლა აღწერა იწყება 2002 წელს იქნება აღწერა საერთოდ საქართველოში და ამისთვის მილიონზე მეტია განყოფილი და გაღებული იმისთვის რომ გავიგოთ ახლა წერენ თქვენ თქვით ეროვნულობა არ იყოს შეტანილი იქ. აი ახლა ესე თავისუფლად არ იყოს არ მითქვია. აი ასე არა ამბობენ ასე სურვილი ამბობთ რომ აი თქვათ რასაც შეეკითხებიან და რასაც უპასუხებს ის იმ ეროვნებას ჩაწერენ. ასე იქნება. თავისუფალი არჩევანია მე ვარ თქვათ ეროვნებას ვერ ავირჩევთ. არა იმას არ უსინჯავენ უკვე იმას და დოკუმენტს არ გაიცნობ. ეგ თვით შეგნება. მაგრამ ერთი რამ მინდა იცი რომ აი ეს ხშირად ხდება ის მაინც მანიპულირება არის ის ჩავწერო თუ არ ჩავწერო იცი თქვენ სწორად ვთქვით სულით ვიყოთ იცი სულით ვიყოთ აქ ქართული თორე იმაში იქ ჩაიწერება თუ არ რა თქმა უნდა იმას დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ჩაიწეროს და კაცმა თავისი წარადგინოს მაგრამ მოდი სულიერი პასპორტები ავიღოთ სულის პასპორტები გავაკეთებთ ჩვენი ეს შეიძლებაოდეს აი ამის გაცემა რომ სულის პასპორტები გავცეთ ხალხზე და ამის მიხედვით შევაფასოთ მართლა არის თუ არა ღირსი ადამიანი ვერ ერქვა ქართული დღეს რა რანგშიც არ უნდა იყოს და რა თანამდებობაზეც არ უნდა იჯდეს ის სადაც არ უნდა იყოს დღეს როცა თავი მოაქვს თქვა მე არ ვარ წინააღმდეგი რა თქმა უნდა სწორია უნდა წავიდნენ საზღვარგარეთაც ამერიკაშიც უნდა ისწავლო გერმანიაშიც უნდა ისწავლო მოიარო და ჩამოვიდნენ ოღონდ დაუბრუნდნენ თავიანთ სამშობლოს ოღონდ ის სული რაც იქ თქვა გრიგოლ რობაქიძეს ჰქონდა რაც ილიას ჰქონდა და მის თანატოლებს იქ თაობას და ჩამოიტანეს საქართველოში და იქიდან სწორედ როცა ჩამოვიდა ელიას სწორედ მაშინ დაიწყო ყველაზე ძლიერი ბრძოლა ეროვნული გადარჩენისათვის სწორედ მაშინ დაიწყო როცა დაბრუნდა ესე იგი მოვემზადოთ შევისწავლოთ მივიღოთ ის არა გიორგი და მე ამის შემდეგ ჩვენ ქვეყანას უკვე მე გამოვაკეთეთ ახლა ისე ჩვენ მთელი ეს წრე იქიდან მაინც ისე გიორგისთან მიდის ცოტა დავივიწყოთ და ახლა შუაშია აღმოჩნდა გიორგი მაგრამ გიორგი ყურა ცენტრშიც ახლა და ყურადღების ცენტრშიც შენ ახლა საერთოდ ჩვენ სხვა მიზანი ჩემ კარგო არ გაგვაჩნია იმიტომ რომ კიდევ ამბობ ჩვენ პასუხს ვაგებთ შენს წინაშე და როცა ვამბობ შენ ნიშნავს შენ თანატოლებს და მთელი შენს თაობას ახლა მე მინდა გიორგის რაკები თუ მომიწვია გადაცემაში ეს ჩაულებრივი გიორგი არ არის იმ გაგებით არ არის ჩაულებრივი გიორგი რომ ეს ჩემი უმცროსი კოლეგა უმცროსზე კიდევ უმცროსი არა გიორგის გადაცემები მიყავდა ხოლმე თქვენ იცით ალბათ ჩვენს გადაცემებს ვინც უყურებთ მარიოტა და მომავალში დაპირებს გადაცემებს წაიყვანოს ამიტომ ვართ კოლეგები არა მოდი ახლა მე პატარა დიალოგი მინდა შენთან გიორგი როგორი იქნები როგორ გამოვიყურები მე შენთან და შენ როგორ გამოიყურები ჩემთან გაწვობს მე და შენ დიალოგი გავმართოთ პატარა საათი ხარ საათი ხარ ჩავთვლი ისე შეიძლება ჩავთვის გარეშე მე მინდა გიორგის რამდენიმე შეკითხვა მიგეცა და მეც მოვემზადები რომ გიორგი შემეკითხოს და ასე თქვა წარუდგეთ ჩვენს უბრალოდ და პროფესიაში მაინც ვსაუბრობთ არა ბედი მაინც ამაში მაინც ვიქნებით ჩვენ მართლა გიორგი ლაპარაკი არის საერთოდ ჩვენ ბავშვებს როგორ ვასწავლეთ აგერ ბედიკო ხომ ერთ საიდუმლოც მინდა გითხრათ ძირითადად მაყურებლობ რომ მისი შვილი არის კალბატონ მაიაშვილი და მე დედა არის თქვენ ხო გიორგი და სწავლებაზე იყო ლაპარაკი აღზრდაზე იყო აი მე მესმის ეს ყველაფერი ძალიან კარგად მესმის ეს სულის სიღრმემდეა საჭირო გაიაზროს ყველა რომ ამათ განათლება ჭირდებათ აი ის განათლება არასდროს თქვენ წერამბრძანი ის ეროვნული თვითშეგნების აი საწყისი საფუძველის უნდა იყოს და მე დაშენდება ის ყველაფერი ლამაზი რასაც მე მოზაიკური ელფერი მიეცემა აი შენ როგორ აფიქრებ გიორგი აი სწავლება როგორ უნდა იყოს არ როგორ მოხსენ შენ როგორ უყურებ შენ სკოლაში შენ სწავლას როგორ მიმდინარეობს ეს პროცესები და როგორ უნდა იყოს აბა ჩემი თანატოლების უმრავლესობა შეუძლია და არ სწავლობს და მე მას ყველას მოუწოდებდი რომ ყველამ შეძლებს დაგორათ ისწავლოს ყველამ რომ შეძლებს დაგორათ ისწავლოს საჭირო უნდა იყოს რომ კლასი იყოს გაყოფილი ორ ნაწილად უფრო ძლიერ ბავშვებად და უფრო სუსტ ბავშვებად ძლიერებს უფრო მეტი მოთხოვნილებები აქვს სწავლაზე და უფრო სუსტ ბავშვებს უფრო ნაკლები მოთხოვნილებები და იმიტომ რომ სუსტი ბავშვები ძლიერების გვერდით ყოველთვის ჩაგრებიან და ძლიერები კიდევ სუსტების გვერდით ყოველთვის ძლიერები ჩაგრებიან. ჩვენ უფროსები გიორგი ამას დიფერენცირებულ იმას ვეძახით ხოლმე სწავლებას და უფრო ღრმად რო დაინერგოს არა აი ახლა ამასთან დაკავშირებით მინდა კიდევ გითხრათ თქვათ სულ ხუთები გვაქვს ვიცი რომ ხუთოსანი
აი, მაგრამ შეიძლება რომ ბავშვი ყველა საგანში ერთნაირად ხუთოსანი იყოს. არც ითქვა. ესე იგი, რომელიმე განსაკუთრებული საგანი, უფრო რაც უფრო ძალიან აინტერესებს, იქ უფრო ჩაუღრმავდეს. კიდევ რა შეიძლება სწავლებაში, რომ უფრო მეტად რა გაამდიდრებს სწავლებას? უფრო გაძლიერებული სწავლება და ბავშვებიც მონდომებულები რო იყვნენ. რაც გამოვიდა, აი თქვა ტექნიკის გამოყენება, რა შეიძლება. მე მოხარული ვიქნებოდი, რომ ყველა სკოლაში ისწავლებოდეს კომპიუტერი და უახლოესი ტექნიკა. უახლოესი ტექნიკა. ესე მაინც საჭირო არის, რომ აი ეს კომპიუტერიზაცია შემოვიდეს სწავლებების ფორმებში. ხო და აი რომ ამდენს ვამბობ მე და ჩვენ სადღაც მაინც ახლა უფროსი თაობა ასე უყურებთ ბავშვებს, რომ თითქოს ყველაფერი გავაკეთეთ მათთვის, თითქოს გვინდა გავაკეთოთ, აი ვერ ვახერხებ და ასე. როგორ გიყურებთ მაინც? აი როგორები ვართ ჩვენ თვითონ? ჰა? ჩვენს თაობას აი საერთოდ უფროს თაობას როგორ უყურებთ? ჩემი აზრით უფროს თაობას უფრო ძალიან უჭირს ვიდრე ჩვენ თაობას, იმიტომ რომ მათ უნდა გვასწავლონ, უნდა ჩვენს აქციებზე პასუხი აგონ, ოჯახი უნდა არჩინონ და ისინი ვალდებულები არიან რომ მოგვიარონ მანამდე, სანამ ჩვენ თვითონ შევძლებდით იმის გაკეთებას, რასაც ისინი ჩვენ გვიკეთებდნენ და ჩვენც მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ შევსუბუქოთ მათ ჩვენზე შრომა. კარგი სურვილები გაქვს შენ, მაგრამ ნამდვილად ასე იქცება ჩვენი თაობა, შევგვარ ფიქრობთ. ასეთები ვართ თუ არა ვართ? მოდი პირდაპირ მითხარი. არა ვართ. ასეა. ეხლა ესე გულახდები საუბარი ჯობია, იმიტომ რომ აი ჩემი თაობის ბავშვი ასე არ შეაფასებდა. ჩვენ ცოტა უფრო გულუფრთხილოები ვიყავით, გიორგი, მაგრამ ჩვენ რაღაცით გავართ ერთმანეთს ის ბავშვობა და ეს ბავშვობა. რაღაცით გავართ ერთმანეთს. და მე ამას მე ალბათ შემდგომში გეტყვი. აი შენს თანატოლებზე რას ფიქრობ და მათ მომავალზე? აი თქვა თვითონ აი შენი სამშობლოს მომავალზე. ჩემ თანატოლებმა მინდა რომ კარგად ისწავლონ, რომ აი ეს სწავლა მომავალში მე რამეში მაინც გამოადგებათ, იყვნენ სამშობლოსავში თავდადებული ერისკაცები, იმიტომ რომ დღესდღეობით სამშობლოს ძალიან სჭირდება თავდადებული ერისკაცები, რომ სამშობლო დაიცვან. როგორც ადრე იცავდნენ დემეტრე თავდადებული, ცხაზმა ხერხეულიძე და ყველა ჩვენი გმირები. ძალიან კარგი ბიჭი ხარ და მინდა სწორედ ასეთი შეგინებით გაიზარდოს ჩვენი ახალგაზრდობა. ეხლა მე ვიყავი კორესპონდენტი და შენ იყავი რესპონდენტი. ეხლა მოდი როლები შევცვალოთ. მე გიპასუხებ ეხლა შეკითხვებზე, ვიქნები რესპონდენტი შენ. მე მაინტერესებს ერთი რამე, თქვენც იყავით ბავშვი და თქვენ ბავშვობასა და ჩვენ ბავშვობაში საერთო თუ იყო რამე და საერთო არ იყო რამე. იქ მაინტერესებს. გიპასუხებთ. გიორგი, ჩემ ბავშვობას და თქვენ ბავშვობას მე წერა რაღაც ნიუანსი ჩავაგდე, რომ ჩვენ ბავშვობა და თქვენ ბავშვობას შორის არის ერთი რამ, საერთო. სამწუხაროდ ეს საერთოა, საერთოდ არა კარგი. აი, ჩემი თაობის ბავშვობა, ეს იყო ბავშვობა, რომელსაც არ ჰქონდა ბავშვობა. აი, ესე იგი ჩვენ კაცებად დავიბადეთ თითქოს პირდაპირ. იცით რატო? აი, ომი ახალი დამთავრებულია. აი, ჩვენ ომის შემდგომი თაობა ვართ. გიორგი, შენ წაგიკითხავს ალბათ ომის შესახებ, აი, ომის შესახებ, დიდი ომის შესახებ. აი, ეს თაობა, რომელიც მოვიდა პირდაპირ როგორც ვაჟკაცები, პირდაპირ შრომაში ჩაება. რა თქმა უნდა, სწავლობდი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრად გვიჭირდა ჩვენ. აი, თქვენი თაობაც მოვიდა ომის შემდგომ. მაგრამ სხვა ომის, ძალიან ცუდი ომის. სამოქალაქო ომის, აი, ძმათამკვლელი ომის. აი, ბაზალეთს რო ვიხსენებთ ხოლმე. აი, ამ დროს მოვიდა ეს თაობა. და აი, ამ თაობამ, აი, რაღაც ასეთი ცხოვრება დაიწყო. მე ერთ რამ მინდა ვისურვო, იცი? არ გამეორდეს ის, რომ თქვენ პირდაპირ კაცებად მოხვიდეთ ამ ქვეყანაზე. რომ ჩვენ და ყველა მიზნულ იმისათვის თქვენ ბავშვობა გქონდეთ. ნამდვილი ბავშვობა უნდა გქონდეთ. აი ეს არის და რაც შეეხება ჩვენს დამოკიდებულებას ცხოვრებასთან, თქვენსაც, ჩემო გიორგი, თქვენ უფრო მეტი იცით. რატო იცით? ჩვენ მაშინ არც ტელევიზორი არ არსებობს, კომპიუტერის გაგონება არ არის, რადიოც ახალი შემოსულია, შუქი გქონდა ოღონდ. ამათი გჯობდით, შუქი იყო. ვერიცები. ეხლა უნდა დამიჯერო შენ, გინდა არ გინდა უნდა დამიჯერო. 24 საათის შუქი იყო. უბრალოდ შუქის გამორთვა, ესე იგი, იმიტომ რომ დაეძინათ ხალხს, უშლიდა ხელს უშლიდა. აი შუქი რო არსებობა, რომ დაეძინათ შუქს იმიტომ აკროვებდნენ. ეხლა პირიქით, რო არ დაეძინოთ, იმიტომ ურთავენ შუქს, რომ ხალები წამოხდნენ ფეხზე და აი ეს უსინათლო პოლიტიკა გრძელდება საქართველოში. აი ეს ფრაზა დაიმახსოვრე მე უსინათლო პოლიტიკა. ჯერჯერობით ეს ასეთ. აი ეს იყო ჩვენ. თქვენ მეტი იცით, იმიტომ რომ მეტი ინფორმაცია გაქვთ. უფრო დიჭერებით ახლა. მაგრამ უფრო მეტი მინდა რომ თქვენ უნდა ესე იგი ჩვენ კიდევ არ გვევალა ის რაც იყო. თქვენ უნდა გადაარჩინოთ საქართველოს. მაგრამ ჩვენ უნდა გადაგარჩინოთ ჯერ თქვენ და თქვენი თაობა. სწორება? გისმენთ სხვა შეკითხვა თუ გაქვს კიდე? მე მაინტერესებს კიდევ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ საქართველოს მომავალზე? გიორგი, ძალიან ისეთი ამას წინათ გადაცემა ქონდა ჩვენ თუ მიაქციეთ ყურადღება. წინა გადაცემა
და როდესაც ვერ განსაზღვრეთ 3-4 კაცი ვიჯექით მართლაც გადაცემის დროს და ნამდვილად გეფიცებთ ახლა მაყურებელს გოლაფრად უნდა უთხრათ ხად ვერ განსაზღვრეთ უბრალოდ რა უნდა გვეთქვა ისე კონკრეტულად რომ რანაირი იქნება მომავალში საქართველოს სულელები ვთქვით ყველამ რომ კარგი უნდა იყოს და მე ავდექი და მოვიწვიე ასეთი ისტორიული გმირი ნოსტრადამუსი ახლა ზოგიერთ შეიძლება მოეჩვენა მაშინ რომ რაც ნოსტრადამუსმა თქვა ის იმის წინიდან იყო ამოღებული არა მე გულახდილად გეტყვით ნურც შეგეშინდება ეს არ იყო მისი სიტყვები ეს უბრალოდ გადაცემისთვის დაიწერა მაგრამ ერთი და მინდა გითხრათ გნებავთ ის საახალწლო ჩათვალეთ და გნებავთ არა რომ თუ არ გავუფრთხილდეთ ჩვენ საქართველოს თუ არ გავუფრთხილდეთ ჩვენ მომავალ თაობას აი რაც იმ კაცმა თქვა შეიძლება ის ასრულდეს კიდე ღმერთმა უკნეს რომ ის ასრულდეს აი ესეთი მინდა რომ კარგი იყოს ის საქართველო აი შენი საქართველო როგორც იქნება რომ მე ადგილი მქონდეს მე საქართველოში იცი ჩვენ თაობას აღარ ექნება ადგილი თუ კარგი საქართველო არ დაგიტოვებთ მაგორი ხარ ჩემი პასუხი სხვა შეკითხვა ხო არ აქვს დიდი მადლობა შეკითხვებისათვის და პასუხებისათვისაც ისე რომ მე და შენ ამაში შევრიგდით არა მომავალში ჩვენ სხვა დროს გვექნება ხოლმე ალბათ დიალოგი მე შენ მომიწვევ გადაცემაში არა კლასია მინდა რომ ესეთი კარგი ბიჭები მაია ძალიან ბევრი ყავდეს საქართველოს ეს ყველაფერი მაინც ოჯახია ეხლა როდესაც ოჯახი იქმნება აქ არის ხოლმე საუბარი ერთ რამაზე აი როგორ იწყება აი წეგან თქვენ ასაკობრივ და მათ დამოკიდებულებას შეეხეთ როგორ იწყება ოჯახი და შემდგომ არის რიტუალი აი რატომღაც არის ხოლმე რომ ზოგიერთს ეს არ მიაჩნია რა შეიძლება რიტუალის გარეშე იმ რეგისტრაციის თუ რიტუალის გარეშე აქ ორი მხარეა წარმოქმნილი ოფიციალური ნაწილი ესე ოფიციალური სახელმწიფო რეგისტრაცია რომელსაც თქვენ წარმოადგენთ ამ შემთხვევაში და მეორე არის ჩვენი სულიერი რეგისტრაცია რელიგიის საეკლესიო რეგისტრაცია აი გთხოვთ აი ამის შესახებ ძალიან გთხოვთ ჩვენს მაყურებლებს ესაუბროთ კი ბატონო ძალიან აქტუალური შეკითხვაა და დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის იმიტომ რომ საზოგადოების დიდ ნაწილში დომინირებს აზრი თუ კი ეკლესიაში დაიწერეს ჯვარი ესე იგი ოჯახი იქნება უკვე და იქნება სამოქალაქო ურთიერთობები მე მინდა ყველას განვმარტო გასაგებია საეკლესიო ქორწინება არის სასურველი კი არა სავალდებულო ალბათ ყველა ქრისტიანისათვის მაგრამ სამოქალაქო უფლებებს წარმოშობს მხოლოდ სამოქალაქო აქტების რეგისტრაციის განყოფილებაში რეგისტრირებული ქორწინება ეს რას ნიშნავს გასაგებიანით რომ ვთქვათ თუ მოქალაქეები არ მოვიდნენ ჩვენთან არ გაატარეს თავისი ქორწინება რეგისტრაციაში აი ასეთი ოჯახი სახელმწიფოს წინაშე შექმნილად არ ითვლება არ შექმნილი ოჯახი კიდევ არც იმ იურიდიულ შედეგებს არ იწვევს რაც უნდა მოყვეს საფუძვლად ოჯახის შექმნას აი მოდიან ხშირად შეეძინებათ ბავშვი ეკლესიაში აქვთ ჯვარი დაწერეთ ჩვენ ეკლესიაში ჯვარი დავიწერეთ რატომ არ აძლევთ პირდაპირ გვარს რატომ ჭირდება მამობის დადგენა და მე მინდა ყველა ახალგაზრდას განვმარტო სამოქალაქო ქორწინებად და იურიდიულ ქორწინებად ითვლება მხოლოდ ჩვენთან რეგისტრირებული ქორწინება თუ მოქალაქეს არ უჭირავს ხელში ქორწინების მოწმობა სახელმწიფო ორგანოს მიერ დაცემული ეს იმას ნიშნავს რომ მათი ქორწინება არ ითვლება კანონიერად და იურიდიულ ძალაში შესულად მე საეკლესიო ქორწინება რა თქმა უნდა სასურველია ეს რიტუალია ეს უკვე დამოკიდებულია თვითონ მოქალაქეზე და ხშირად იმაზეც არის ლაპარაკი ხშირად მეუბნებიან რომ მივცეთ იურიდიული ძალა საეკლესიო ქორწინებას გასაგებია ჩვენ ქრისტიანები ვართ და მე თანახმა ვარ დაუშვათ მივცეთ მაგრამ რა დააშავა იმ მუსულმანმა რომელიც საქართველოს მოქალაქეა და ცხოვრობს საქართველოს ტერიტორიაზე მაშინ ჩვენ უნდა დავაკანონოთ მათი ქორწინებაც ასევე უნდა დავაკანონოთ დაუშვათ სხვა ეროვნული წარმომადგენლების ქორწინებას და ეს უკვე გამოიწვევს ქაოსს და სწორედ აქედან გამომდინარეა რომ ჩვენი ქორწინება ჩვენთან რეგისტრირებული ქორწინება ითვლება იურიდიული ძალის მქონედ მე ყველას მოუწოდებ რა ვიცი მოგდანდით ბატონო არც ხელი შემშლელი პირობები ამისთვის ეგ თვითონ მოქალაქეებია დამოკიდებული ну არის კატეგორია წყვილების რომელსაც არ სურთ საზეიმო ვითარებაში ხელის მოწერა და არ უნდათ ამას ოფიციალური ისეთი ზარზეიმით სახე მისცენ მაგრამ არის ქორწინება ვისაც საზეიმო ვითარებაში უნდათ და ამას სიამოვნებით ვაკეთებთ თავიანთი ქორწილის დღეს სიამოვნებით
არაფერი პრობლემები არ არის, ლამაზი რიტუალიც არის, ყველაფერი. ბევრნიც აკეთებენ. რიტუალს ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, რა თქმა უნდა, სამახსოვროთაც რჩებათ და ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სხვადასხვა იმიტომ რომ თვითონ საეკლესიო რიტუალი არის საოცრად რა თქმა უნდა, ეს სულიერად ამაღლებული. ღრმა და ხატურ, ასე ვთქვათ, ეს ხელოვნების თვალსაზრისით თუ მიუდგები, ეს ფორმა, ეს მთლიანი მსვლელობა, ეს რაც არის გაკეთებული, შთამბეჭდავია, იცით, ეს რიტუალის ეს პროცესი საკმაოდ კარგად არის დაგვეწილი დამუშავებული. რა თქმა უნდა, ეს ღმერთის წინაშე ვართ ვალმოხტილი, მაგრამ კანონის წინაშეც რომ ვიყოთ ვალმოხტილი. მაია, ერთ საინტერესო მომენტია ისი და ეხლა ეს თაობა, იმ თქვა, ჩემ თაობაზე გელაპარაკე და მომდენო თაობაზე. ეხლა მაშინ ვინ შეიძლება ეკლესიაში შესვლა ეს კრეხელობა იყო. მოგესწრებათ წითელი კაცოხებით ვიხშობოდი ბავშვები და ვინ მაშინ ეხლა უბრალოდ არ შეიძლებოდა მოვიზარდეთ და ეკლესიაში ჯვრის წერდა, მაგრამ ასე თუ ის ოჯახები იქნებოდა და ნუ ზოგი ჩუმად შეიძლება ახერხებდა, მაგრამ ეს იყო ძალიან ცოტა, ალბათ ერთეული. რეგისტრაციაც არ ხდებოდა ასეთი აი საზეიმო, როგორც თქვენთან არის დღეს და ის იქ სადღაც სოფლის საბჭოში სადღაც ერთ მიყურებულ იმაზე მაგიდასთან, ახლა მე მახსოვს როგორ მოხდა ეს და იმ დოგეორი. პატარა მაგიდასთან, მოდი აქ მომიწერე ხელი და მომაწერინა ხელი და აქ მოაწერ და ასე შემდეგ. ასე იგი, აი ეს არ იყო შთამბეჭდავი. აი ნოდარდუბაძესაც ძალიან კარგად აქვს, იცით, აი იქ რეგისტრაციის, აი საბჭოში შენობა რო ასე გამოიყურებაო და წარმოიდგინეთო საბჭოში იქ როგორ წარმოიდგინეს კაცი და აგერ იქ რო კაცი ცხოვრობს, იმის სახლი როგორი სახლია რა? აი ოფიციალური რიტუალი ხრობაა. ეს ძალიან საინტერესო. ახლა ჩემი თაობის ხალხი არის ისეთი, რომელსაც ეკლესიაში არ დაუწერია ჯვარი. როგორ ვიგოთ ახლა ეს ხალხი? ახლა ითვლება ეს ხალხი ქორწინებაში. არა, ქორწინებაში როგორ არ ითვლებიან? თუ კი იურიდიულად გაფორმებული აქვს ქორწინება, ჩვეულებრივ მათი ქორწინება ითვლება რეგისტრირებულად, მაგრამ ღმერთის წინაშე თუ უნდა თვალის მოხდა, არც ეხლა აგვიან მიბრძანენ ეკლესიაში და დაიწერო ჯვარი. იქო მერე. შეზღუდვები არ არსებობს მაგას. აი რა შეძე. იქო მერე ცალკე დარჩებით ასე ესე გეუბნები. არა ეს უკვე რა თქმა უნდა მე ძალიან დიდ პატივს ვცემ იმ წმენას, იმ რა თქმა უნდა გამოსწორდეს ის შეცდომები გამოვასწოროთ, მაგრამ ისიც თომაც არ დაუშვათ რომ არ გავიაროთ ოფიციალური რეგისტრაცია ქორწინებისა. ერთ ძალიან ისეთი როგორ გითხარი, იცი? კრიმინალს ამას ვერ დავარქმევ, მაგრამ ხშირად არის ხოლმე საუბარი და რაღაც გადმონაშთის შესახებ გადლაპარაკი. რადგან ქართველები ესე იგი არც ერთ ცივილიზაციის არც ერთ საფეხურს არ ვრჩევით. უფრო მეტი ცოტა ვასწრებთ კიდევაც ნებისმიერ სფეროში. ხო, ჩვენ რაიმე ან ხელოვნებაში, ან სპორტში, ან ლიტერატურაში შეიძლება ვინმე თქვას, რომ ქართველები იმის რაიმეში აკორდებიან, თავის სიტყვას არ ამბობენ. არა ხო? არის ტრადიციების და წესშეულებების. არის ტრადიციები, რომელსაც ვერაფრით ხელს ვეღარ უკრავ და ვერ დავივიწყებ. აი ყველაზე ესე იგი შეუფერებლად მიმაჩნია დღეს ახლა შეიძლება ისინი ვინც გვისმენენ არა უშავს გული არ ეთკინებათ იმის გამო რომ ეს თქვა ოჯახები როგორ შეიქმნა თქვენი რა უნდა იყოს ოჯახის შექმნის საფუძველი იცით და იციან ძალიან კარგად რომ არ შეიძლება ასე თქვა სიყვარულის გარეშე უსიყვარულოდ ხელაღებით მაგრამ აი რა არის ეს აი წივილკივილი კიდევ ისმის ქუჩებიდან აი მე თქვენი აზრი მაინც წივილკივილი როცა იტაცებენ ხალხს არა მე არ ვამბობ იმას ვინც მისდევს აი გაპარვას რო ეძახიან ახლა არის ეგ წეგეთ ფორტუნამ ახლა ფორტუნა როდის ასე გაიპარეს ეს არა ეს არის მაინც თანხმობა ეს არის პიროვნული თანხმობა მაგრამ აი როდესაც ესე ნაპატია და პირუტყვით ხდება მოტაცება ძალიან გქონდა როგორც ქალმა და როგორც დედა ეს არა მარტო ზნეობის საწინააღმდეგო კი არა არამედ კანონის საწინააღმდეგო ქმედებაც არის იმიტომ რომ ქალის იძულება მასთან დააქორწინო არა ეს ისჯება კანონით მოტაცება მასთან ქორწინების მიზნით ისჯება კანონით ეხლა მე როგორ შეთანხმდებიან უკვე საცოლო დასაქმებელს ფასათქმია მაგრამ საერთოდ რელიგიურადაც ოფიციალურადაც ქორწინება ეს არის ორივე მხარის მიერ ნებაყოფლობით შექმნილი ოჯახი ხო სადაც ნებაყოფლობა დარღვეულია და სადაც ხდება იძულება მე მგონი ის არაფერი მისასალმებელი არ არის და პირიქით დასაგმობია ჩვენი მხრიდან. აი ტრადიციები ახსენეთ თქვენ და ეს მთლიანად ქართულობის ტრადიციები არ ყოფილა. საქართველოში ფართოდ იყო ფეხმოკიდებული ნიშნობის ინსტიტუტი. ნიშნობის ინსტიტუტი ნიშნავდა იმას, რომ როდესაც საცოლის ოჯახში მიდიოდნენ საქმროს წარმომადგენლები, იქ ხდებოდა გაცნობა ცოლისა და ქმრის და დადგებოდა დრო, როდესაც უნდა ეკორწინათ ის გარკვეული პერიოდი იყო დათქმული, რის შემდეგაც შეიძლებოდა რომ დაქორწინებულიყვნენ. აი ნიშნობის გარეშე ქორწინებები არ ხდებოდა. ეს იყო ზუსტად იმისთვის, რომ ახლოს გაეცნოთ ერთმანეთი ახალგაზრდებს, ხო? ასეა. ნუ ხა დღევანდელ პირობებში ეს ნიშნობის ინსტიტუტი ცოტა ნაკლებად შემორჩა, მაგრამ ნუ 18 წლის შემდეგ კანონი აძლევს უფლებას მოქალაქეებს დაქორწინდნენ.
ხომასი არა, ის უკვე ნებაყოფლობით წყვეტს მოქალაქედ 18 წლის შემდეგ ვის უნდა გაყვეს ცოლად და ვის არ უნდა გაყვეს ცოლად. ხა როგორ ჭუაზე იქნებიან მამაკაცები, ქალებმა რომ მოიტაცონ, ხომ არ იქნებიან რა? და ქალი და მამაკაცი თანასწორია კიდევ. ამიტომ მე ყოველგვარი იძულების სასტიკი წინააღმდეგი ვარ. უბრალოდ ვერ წარმომიდგენია. იძულებით გაკეთებული საქმე არასოდეს ხარისხიანი არ არის. იძულებით შექმნილი ოჯახი არასოდეს ნორმალური არ არის. იძულებით გაკეთებული არასოდეს კარგი არ არის არაფერი. ხომ ერთ მაგნას რომ ვისაც აქამდე აქვს გაკეთებული, მე ალბათ შეგუების ინსტიტუტის მოქმედებს მე რა, ყველაფერი კარგად გქონდეთ, მაგრამ მე მოუწოდებ ყველა ახალგაზრდა. ესე ხდება ხოლმე ახლა არც იმათ მინდა გული ვადგინო, ესე იგი შეგუების პროცესი რო ახსენეთ, ხანდახან ეგეც ხდება. იცი რა, მე კი არ ვამბობ რომ ეს კარგია, ეს არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ ხანდახან ისიც ხდება, რომ მოტაცების შემდგომაც რაღაც აღმოაჩნდება თუ ურთიერთობის რაღაც გარკვეული, ხან პირიქით კომპრომისებზე მიდიან, ხან იმის გულისთვის რასიც ხალხი, ხან იმის გულისთვის სიყვარულიც ჩდება, ისიც ახლა ამის გამორიც არ შეიძლება, მე ვამბობ, პროცესი არ არის ამას თორე. ის კი რა, დიდი სიყვარულით შექმნილი ოჯახები შემდეგ ინგრევა და უარეს დღეში ვარდება ვიდრე ის, მაგრამ პრინციპში ჩვენ რაინდობას ქართულ სულს ეს არ შეეფერება. იძულებით არაფერი არ უნდა ბოლოს და ბოლოს უთხარი და იქნებ მოგდეს, რა. უთხარი გასულ აუხსენი ისა, იქნებ მოგდეს, იქნებ მოყვება რა, აუცილებელი ხო არ არის რაპერი და ამტრიო და ჩვენ ევროპისკენ ვიხედებით და ეს უბრალოდ სასაცილოა თქვენად პირობებში აი ამ თემაზე. აი ყოველივე ამას მე ვფიქრობ რომ აი მაინც პროპაგანდა აკლია. და ის პროპაგანდა, რასაც ჩვენ დღეს ვეწევით ოჯახების ელის გამრავლების ეს პრაქტიკულად ჩვენ არაფერსაც არ ვეწევით და პრაქტიკულად ის საწინააღმდეგო მოქმედებასაც ვეწევით უფრო მეტად. ეხლა მე არ მინდა ეგრე ბავშვია პატარა და ისე უფრო გავშიფრო, რაზეც არის ლაპარაკი, მაგრამ დავეხმაროთ ერთმანეთს. ზარი უფასოა. საქართველოს უფასოა. საქართველოს მომავალი უფასოა. ასე შეიძლება იმის გამორა, იმის პროპაგანდა ყოველთვის რომ ესე იგი იმაზე არ ვიფიქროთ, ვიფიქრეთ იმაზე როგორმე არა. არ ვიცი ახლა გიორგი მიმეხდა თუ რას ლაპარაკობ, მაგრამ ასეთი პროპაგანდა დღეს მიდის, დღეს ხდება, ეს წარმოუდგენლად ავნებს და მე მგონი სადღაც მე. ყველაფერი არ უნდა იყოს დამოკიდებული რეკლამიდან რას მივიღეთ. რა თქმა უნდა. კი, მაგრამ რეკლამაზე უნდა იყოს ჩამოკიდებული საქართველო. ეგ რეკლამაზე ჩამოკიდებული ქვეყანა არის საზოგადოების განვითარების დაბალი დონის მაჩვენებელი. ჩვენ ყველანი იმიტომ ვართ მოაზროვნე ადამიანები. იმიტომ მოგცა ადამიანმა გონება რომ გავარჩიოთ ცუდი კარგისაგან და თუ კი მთლად იმაზე ჩამოვეკიდებით ვინ რას გვეტყვის, ვინ რას იტყვის, ეს იქნება ჭორების დონეზე შექმნილი სახელმწიფო. აი ამისთვის ვართ უფროსი თაობა ზუსტად რომ აი ჩვენს მომავალ თაობას აუხსნათ რა არის კარგი და რა არის ცუდი. ხომ ასე არის. კი, აი ერთი რამ ძალიან მინდობა რაღაცაზე ძალიან ძნელია და შეუძლებელი უბრალოდ ეს საზოგადოების დაბალი დონის განვითარების მაჩვენებელია, მე ასე მგონია. გიორგი შევხარგავს აი მე აზრი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი მე ძალიან როგორ გითხრა იცი აი მომწონს ახლა რაც კარგია კაცმა უნდა თქვა რომ კარგია. კი, ყველაფერი კომერცია დღეს რასაც უყურებ, განსაკუთრებით პირველი არხი პრაქტიკულად კომერციულ არხად გადაიქცა და უკვე არც სახელმწიფო ინტერესები აღარ აინტერესებს და არც ეროვნული ინტერესები მე ასე მგონია ყველა შემთხვევაში რასაც უყურებ, მაგრამ აი თქვათ მიდის ფორტუნა რა. იცით თქვენ ასე ვთქვათ. ესეც კომერციული გადაცემა ახლა. უნდა დაუმალავთ ხალხს, ესეც კომერციას შემოსავლის გარკვეული ნაწილი, მაგრამ რაღაც პროპაგანდა ხო არის იქ ქორწინებისა და ოჯახის შექმნის. არის რაღაც ესე იგი, ეს ციფურია გარკვეულად აკეთებს აი ასე ვთქვათ, ხელოვნების სტილში ყოველივე ამას. ახლა იქ ის მეორე მხარე იფარება, რომ იქ რაღაც კომერციული ნაწილი დევს, მაგრამ ხომ ჩანს, რომ არის სურვილი, რომ იყოს ოჯახები. იქ ძალიან კარგია ეს უფროსი თაობის წარმომადგენლებიც რომ მოდიან და გარკვეულად მათ წინაშე დგებიან. ეს იცი, მე მგონია თუ რაიმე კარგი გადაცემა, კომერციული გადაცემებზე ლაპარაკი დღეს საქართველოში ხო უყურებ ხოლმე იგი. თუ რაიმე კარგი გადაცემა მიდის, აი ამ თვალსა კომერციულზე ისე გამოყოფ, აი სწორედ შეიძლება იმ ფორტუნას, რომელსაც ასეთი პოპულარობა აქვს, სხვა არაფერი. მე პირადად მეგეუბნებით, აი ვირჩევ, რომ ის დანარჩენი ის რეკლამირება რაც ხდება, რის რეკლამირებაც ხდება, ეს არის საშინელება და კიდევ ახლა არ მინდა ზოგიერთ ამის ისინი ძალიან ხმამაღლა ამბობენ. კი. რა თქმა უნდა, როცა ფული ძალიან ბევრ ამის განსაზღვრავს, მაგრამ ჩვენ ისე მინდა მივუახლოვდეთ და ვთქვათ ის, რომ მაინც სული, ქართული სული უნდა იყოს განსაზღვრული. მაინც ამოსავალი ჩვენი უნდა იყოს ის ჩვენი ეროვნული თვითშეგნება და ფიქრი იმაზე, რომ საქართველოს როგორ უნდა დამიჯერეთ და დამიჯერეთ ხალხო, მე ძალიან მინდა, ძალიან ვიცი რომ თქვენ ჩვენთან ახლა ვიცი რომ გისმენთ და ამ დროს ახლა მოგწონთ თუ არ მოგწონთ, მე ერთ რამ მინდა გითხრათ, ჩვენი გადაცემა იმიტომ არ კეთდება, მოგწონს თუ არ მოგწონს, ჩვენ გადაცემაზე ლაპარაკი. ჩვენ ეს მიზანი არც აქვს, ესე იგი მის ხარისხზე არ არის ლაპარაკი. ჩვენ როცა მოვდივართ სტუდიაში და აი მაია დამეთანხმებით,
ჩვენ ამის არ ვემზადებდი იმისათვის რომ იქ რა ზუსტად რა უნდა ვთქვათ. შეიძლება უბრალოდ პროგრამა გქონდეს რა თემაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ჩვენთვის მიზანი ის არის სწორედ რომ აი რამენაირად ხარში ამოგიდგეთ. რამენად რაღაც საერთო აზრის შევქმნათ ყველაფერზე. და უფრო მთავარი მიზანი კიდევ ის არის რომ მოხვიდეთ ჩვენთან და მიიღოთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემებში და მე მგონი ყველა მსურველი დამიჯერეთ მე ამას გეუბნებით რომ ამის უფლება და ამის საშუალება თქვენ გექნება და მოგწევთ. ეხლა კიდევ ჩვენ გადაცემისკენ მივიდივართ ჩემო გიორგი, ჩვენი ფინალისტაკენ და ერთი ძალიან საინტერესო შეკითხვა მინდა მოგცე ახლა მე შე. იმიტომ რომ რა არის, იცით, შენ წერან მე მგონია მაინც ასე თუ ისე უფრო მეტიკულა დააგროვე და მინდა რომ ერთი შეკითხვა კიდევ მოგცე. ხო? აი ბოლოს ოჯახები მაია და გიორგის დამერწმუნება მაინც აი საწყისი ვისი არის სიყვარული არის სილამაზე ხო? არის სილამაზე ჩვენივება მე მხედველობაში მაქვს როცა ლამაზი ადამიანი აი ეს ლამაზი არ მოიცავს მხოლოდ გარეგნულ სილამაზს აქ რაღაც არის კიდევ რაღაც არის რომის დანახვაც არის საჭირო საერთოდ სილამაზის და ეს შეკითხვა მინდა მოგცე ყველაზე ლამაზი ქალი შენის აზრით ვინ არის დღეს თუნდაც საქართველოში თუნდაც შემიძლია ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი ქალი არის მარიამი ღვთისმშობელი იმიტომ რომ მან გუშა ჩვენი უფალი იესო ქრისტე და ასევე ჩვენი ქვეყანა საქართველოს მისი წილხვედრია აი რა მეთქეს ახლა მე აი ამის შემდეგ იგივე კითხვას მეც მინდა უპასუხო ჩემო გიორგი რა თქმა უნდა შენ გამარჯვებული ხარ ახლა ამ შემთხვევაში და მინდა რომ გამარჯვებული იყო იმიტომ რომ თქვენ მინდა რომ იყოთ გამარჯვებული მაგრამ მაინც მინდა ჩემი პასუხი გაგცე და ესეც მინდა დაიმახსოვრო შენ კარგი დაიმახსოვრე ყველაზე ლამაზი ქალი ჩემის აზრით დღეს არის ქალი რომელიც შვილს ელოდება ეს ის ქალია რომელიც აი ასეთ ბიჭებს ლამაზ გოგონებს ჩვენს მომავალ თაობას შობს და მოუვლენს ქვეყანას და ამ სილამაზით მინდა იარონ მათ ამ ქვეყანაზე მადლობთ ყველა დღისათვის